საქართველოს დაჯარიმებულ თანამშრომლებს ჯარიმის გადახდის ვადა დღეს ეწურებათ ბანკის თანამშრომლებმა და უფლებადამცველებმა დღეს განცხადება გააკეთეს. მოგელაძის უწყების ამ გადაწყვეტილებას ისინი უკანონოს უწოდებენ და ჯარიმის გადახდას არაპირებენ. უფლებადამცველებმა აღნიშნეს, რომ როგორც ფინანსური მონიტორინგის და აუდიტის სამსახურის, ასევე აღსრულების ბიუროს გადაწყვეტილება ბანკის თანამშრომლების ქონების დაყადაღებაზე უკანონოა. ქართულ ბანკის თანამშრომლებს ქართული ოცნების ანგარიშზე გადარიცხული თანხების გამოქონება და პირადი ანგარიშები დაუყადაღეს ჯარიმის თანხა 9 მილიონ ლარზე მეტია. ქართლის თანამშრომლებმა სწორედ ის თანხები გადარიცხეს კოალიციის სასარგებლოდ, რომელი თანხებიც დროებითმა მართველმა ბატონმა უგულავამ და ბატონმა ზარკუამ საკუთარი ბრძანებების საფუძველზე ჩაურიცხეს გათავისუფლებულ ადამიანებს, ხოლო ამ გათავისუფლებულმა ადამიანებმა სამსახურში აღდგენის შემდგომ გადარიცხეს აღნიშნული თანხები პროტესტის ნიშნად. ჯარიმის გადახდას არ ვაპირებ, ვინაიდან სასამართლოს ორივე ინსტანციის გადაწყვეტილება ჩემთვის არის სავსებით მიუღებელი, არ ვეთ თანხები მაგ გადაწყვეტილებს და ის გონია იყო აკვეთით შესრულებული გადაწყვეტილებები, რომელიც სახელმწიფომ დაუკვეთა კონკრეტულ მოსამართლეებს.